გურჯაანის მუნიციპალიტეტის ახლადარჩეული მერი უფლებამოვალეობის შესრულებას 27 ოქტომბრიდან შეუდგება. ზურაბ, უტიაშვილი ამ ეტაპზე თვითმმართველობაში მნიშვნელოვან საკადრო ცვლილებებს არ გეგმავს, თუმცა ფიქრობს, რომ შესაძლოა სამსახურებსა და განყოფილებებში საჯარო მოხელეთა გადანაცვლება მოხდეს. ჯერჯერობით არ გადაუწყვეტია, თუ ის შეარჩევს მოადგილეებად. კანდიდატურების განხილვა უკვე დაიწყო. მას შემდეგ, რაც უფლებამოვალეობის შესრულება შეუდგება 2022 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის პროექტის დაგეგმაში აქტიურად ჩაერთვება. უახლოესი სამომავლო გეგმები კი სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება, ქალაქში საპარკინგი ადგილების მოწყობა და მუნიციპალური ტრანსპორტის სამუშავება არის. გავეცნობი სამსახურებს უფრო ახლოს, გავეცნობი თითოეული ადამიანის დამსახურებას თავის სამსახურში, შესაძლებლობებს, პროფესიონალებს და ამის მიხედვით მე უფრო ფიქრობ რეორგანიზაციას არა საკადრო ცვლილებით, არამედ უფრო ყველა ისეთი მიმართულებით, რომ ყველას მოუძებნოთ შესაბამისი ადგილი, რომელზეც შეძლებს მაქსიმალურად მოვაწოდოს თავისი შესაძლებლობები და მაქსიმალურად სახელმწიფო სამსახურში იყოს პროდუქტიული. პირველ რიგში განსახორციელებელი გეგმები, რომელიც იქნება წლის განმავლობაში, წლის ბოლომდე განსახორციელებელი, ის რაც დაწყებული გვაქვს იმ პროექტების დამთავრება, მომავალი წლისთვის დაგეგმა იმ ღონისძიებების, რომელსაც ვაპირებთ, რომ განვახორციელოთ. რა თქმა უნდა, მუნიციპალური ტრანსპორტის თემა ასევე აქტუალურია და მანდატს გვაქვს უკვე დაწყებული მუშაობა. ქალაქის, აი ცენტრის დამთავრებისთანავე მოხდება მთელი ქალაქის საპარკინგი ადგილების დახაზვა, ბაზრის მიმდებარე ტერიტორიების მოწესრიგება.